ფრილანსერები ხშირად ეხვევიან გაუგებრობებში, იმიტომ რომ არ ირჩევენ კარგ კლიენტს. კლიენტის გაცნობა წარმატებული პროექტის წინაპირობაა. მიუხედავად იმისა, რომ სამუშაო თქვენთვის შეიძლება კრიტიკული მნიშვნელობისა, მაინც ღირს დრო კლიენტის გაცნობას დაუთმოთ და შემდეგ მიიღოთ მას თანამშრომლობის გადაწყვეტილება. პირველ რიგში კომპანიის შესახებ გაიგეთ მეტი. Რა კომპანიაა, რა მხელაა, როდიდან მოქმედებს, რა სფეროშია, როგორ პოზიციონირებს და რა ამბიციები გააჩნია. ვინ არიან მათი კლიენტები, ვინ არიან მათი კონკურენტები, საკონტაქტო ინფორმაცია და ასე შემდეგ. Კითხეთ კლიენტს, აქვს თუ არა ფრილანსერებთან მუშაობის გამოცდილება და ჩაეძიეთ, როგორი გამოცდილება იყო ეს. როდესაც კლიენტს მსგავსი ურთიერთობების გამოცდილება აქვს, მას კარგად ესმის ფრილანსერული პროექტის მიმდინარეობის სპეციფიკა. იმ შემთხვევაში, თუ ეს პროექტი კლიენტისთვის პირველი ფრილანსერული გამოცდილებაა, დაინტერესდით, რატომ გადაწყვიტეს სამუშაოს ორგანიზაციის გარეთ გატანა. თუ კლიენტს ფრილანსერებთან მუშაობის გამოცდილება აქვს, შეგიძლიათ სთხოვოთ მათთან დაკავშირება. როგორც წესი, თუ პროექტი კარგად მიმდინარეობდა და მშვიდობიანად დასრულდა, კომპანიები უარს არ ამბობენ წინა პროექტების ფრილანსერებთან დაკავშირებაზე. თუ კი ქვეკონტრაქტორების დაქირავებას აპირებთ, კითხეთ კომპანიას, წინააღმდეგი ხომ არ არის. როდესაც ახალ სამუშაოს ეძებთ კონკრეტულ კომპანიასთან, კარგად უნდა გამოიკვლიოთ მისი რეპუტაცია. ეს ონლაინად შეგიძლიათ მოახერხოთ. როგორც წესი, კვლევით ინტერვიუმდე უნდა დაკავდეთ. ფრილანსერისა და კლიენტის ურთიერთობაშიც, ისევე როგორც ზოგადად ცხოვრებაში, სწორი მოლოდინები უნდა გქონდეთ, რომ იმედგაცრუებული არ დარჩეთ. უნდა გაარკვიოთ, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენი პროექტი კლიენტისთვის და რა მოლოდინები აქვს მასთან დაკავშირებით. კითხეთ, როგორ წარმოუდგენია საბოლოო პროდუქტი. გაარკვიეთ, რა უნდა და რა არ უნდა კლიენტს. მიუხედავად იმისა, რომ ხშირად კლიენტმა არ იცის, რა სჯობს მისთვის, ჯობია მაინც გაარკვიოთ მისი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით. ამ გამორკვევის პროცესში შეეცადეთ დაინახოთ კლიენტისთვის სენსიტიური ან მტკივნეული საკითხები, ეგრეთ წოდებული pain point-ები. ხშირად ბევრი კითხვა გვაქვს გამზადებული და კლიენტს ამოსუნთქვის საშუალებას არ ვაძლევთ. მაშინ როცა ზოგჯერ განგებ ჩამოვარდნილი უხერხული სიჩუმე, კარგია იმისთვის, რომ კლიენტმა საუბარი დაიწყოს მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანზე. მიეცით კლიენტს ამის საშუალება. კითხეთ კლიენტს, რა მიაჩნია პროექტის შესრულებისას ბარიერად ან სირთულედ. რამდენად დაზუსტებულია პროექტის ვადები. რა შესაძლებლობაა, რომ milestone-ები და deadline-ები შეიცვალოს. გაარკვიეთ, რამდენად ხშირად აქვს კლიენტს თქვენი პროექტის მსგავსი დაკვეთა. კარგად შესრულებული სამუშაო შემთხვევაში შესაძლებელია თუ არა, რომ პროექტებს მომავალშიც ელოდეთ. გაარკვიეთ, რა ტიპის კომუნიკაციაა მოსალოდნელი კლიენტთან. ნებისმიერ საქმეში კომუნიკაცია კრიტიკული ასპექტია. გამართული კომუნიკაციის გარეშე ვერ მოხერხდება ვერც ტასკების სინქრონიზაცია და ვერც სათანადო მართვა. შეიძლება თქვენი კლიენტები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან იყვნენ. ზოგი სხვა დროის სარტყელში იქნება, ზოგი მუშაობას მაშინ დაიწყებს, როცა თქვენ დაასრულებთ. ამიტომ ფრილანსერისთვის უფრო მომგებიანია ერთი და იგივე დროის სარტყელში მყოფ კლიენტებთან მუშაობა. კითხეთ თქვენს კლიენტებს, როგორ იურთიერთებთ. იმეილს ან სხვა რამე პლატფორმას გამოიყენებენ? რამდენად სწრაფად შეძლებენ გიპასუხონ? რა სიხშირით ცურთ სტატუს რეპორტინგი? როგორია გადახდის პირობები? ბევრი ფრილანსერი ფიქრობს, რომ ეს კითხვა ერთ-ერთი პირველი უნდა დაისვას. თუმცა კლიენტები მაინც და მაინც არ არიან კმაყოფილი, როდესაც პირველ რიგში ამას ეკითხებიან. პირველ რიგში კითხვები სამუშაოზე და კომპანიაზე სჯობს დაუსვათ. დააზუსტეთ თქვენი ანასხაურება გადასახადების ჩათვლით. ფასზე მოლაპარაკება შეგიძლიათ, თუ კი ფიქრობთ, რომ შემოთავაზებული თანხა თქვენთვის ცოტაა. კითხეთ კლიენტს, რა მოლოდინი აქვს სტატუს რეპორტინგთან დაკავშირებით და დააზუსტეთ რა ფორმით და რა არხებში სურს მას ამ ინფორმაციის მიღება. თუ პროექტთან დაკავშირებით თქვენთვის ყველაფერი გასაგებია, შეგიძლიათ ამ კითხვას გვერდი აუაროთ, მაგრამ ხშირად თვალსაჩინოებისთვის კარგი აზრია თხოვოთ კლიენტს პროექტის შედეგის მაგალითის ჩვენება. ინტელექტუალური საკუთრება. კითხეთ პოტენციურ კლიენტს, ვინ იქნება ინტელექტუალური საკუთრების მფლობელი. გამოჩნდება თუ არა თქვენი სახელი თქვენს ნაშრომთან. ხშირად კლიენტი არ არის წინააღმდეგი მოგიხსენიოთ და ეს თქვენს რეპუტაციას ნამდვილად სასიკეთოდ წაადგება. ასევე გასათვალისწინებელია ის კითხვები, რომლებსაც ფრილანსერებს უსვამენ. მაგალითად, რატომ დაიწყეთ ფრილანსერობა? როგორ იშოვეთ პირველი კლიენტები? რატომ ქირაობდნენ ფრილანსერული კარიერის დასაწყისში? ახლა რატომ ქირაობენ? რომელი მარკეტინგული მეთოდები არის თქვენს შემთხვევაში ყველაზე ეფექტური? ამჟამად რა გაყიდვების ან ნეტვორკინგის სტრატეგიას მიმართავთ?
ვინ არიან თქვენი კლიენტები? როგორ კლიენტებთან გსურთ მუშაობა? რით გამოირჩევით? Как თუ არა კავშირი ყოფილ კლიენტებთან? Ვინ შეიძლება იყოს თქვენი რეკომენდატორი? Შეგიძლიათ თუ არა გაგვაცნოთ თქვენი პროექტების кейსები? Амჯერად რამდენ პროექტზე მუშაობთ ერთდროულად? Ра системас იყენებთ სამუშაოს მართვისთვის?